რატომ იქმნება საკრებულოებში ფრაქციები და 2014 წლიდან დღემდე როგორია მათი საქმიანობის შედეგები? რა ინიციატივები წარადგინეს და რას ემსახურებოდა ეს წინადადებები? ფინანსური სარგებელი თუ ამ მრჩეველზე მორგებული საქმიანობა? რამდენად მიზნობრივად იხარჯება ხალხის ჯიბიდან ფული მათი ხელფასებისა თუ დანამატებისთვის? ფრაქციების მუშაობისთვის დახარჯული ბიუჯეტი და მესამე სექტორის მონიტორინგი ლანა ძაძამია სიუჟეტში. 2014 წლის თვითმმართველობის არჩევნებიდან 2016 წლის თებერვლის ჩათვლით აჭარის 6 მუნიციპალიტეტის საკრებულოებში მოქმედმა 35 ფრაქციამ ჯამში მხოლოდ 38 ინიციატივა დააყენა. მათგან 27 ოპოზიციურ ფრაქციებს ეკუთვნოდა. 27-დან საკრებულო მხოლოდ 4 გაიზიარა. ეს იმ ფონზე, როცა საკრებულოებში შრომის ანაზღაურებისა და გაცემული პრემიების რაოდენობა მხოლოდ საანგარიშო პერიოდში 5.60.596 ლარი შეადგინა. კვლავის შედეგებზე დაყრდნობით საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოში აცხადებენ, რომ ხშირ შემთხვევაში ფრაქციები ბიუჯეტიდან შრომის ანაზღაურების დანიშვნის მიზნით იქმნება. ხშირ შემთხვევაში რჩება შთაბეჭდილება, რომ ფრაქციების შექმნა ბიუჯეტიდან ანაზღაურების მიღებას უკავშირდება. ასევე გამოიკვეთა ისიც, რომ გაზიარების პრაქტიკა ოპოზიციური ფრაქციების მიერ შეთავაზებული ინიციატივებისა საკმაოდ დაბალია. კვლავის თანახმად, შუახევისა და ხულოს მუნიციპალიტეტების საკრებულოებში რეგისტრირებულ 12 ფრაქციას ინიციატივა საერთოდ არ წარუდგენია. ხულოს წარმომადგენლობით ორგანოს ფრაქცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე კი ამბობს, რომ 2014 წელს რამდენიმე ინიციატივა ჰქონდა, თუმცა მართველმა გუნდმა ისინი არ გაითვალისწინა, რის გამოც მომდევნო წელს უკვე აღარ იაქტიურეს. 2015 წელში ჩვენ მიერ დაყენებულ საკითხებიდან გამომდინარე, რომ ხელისუფლება არაფერს არ ითვალისწინებდა ჩვენ დაყენებულ საკითხებს, პროექტი აღარ წარუდგენია. ის პრემია, რომელიც იწერება ფრაქციის თავმჯდომარეს, ვიყენებთ მოსახლეობაში სახვედრებთან დაკავშირებით. ხულოს საკრებულოს ფრაქცია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს თავმჯდომარე კი იმის გათვალისწინებით, რომ ფრაქცია პოლიტიკური ორგანოა, მათი საქმიანობისა თუ ინიციატივების საჯაროდ განხილვას მიზანშეწონილად არც კი მიიჩნევს. ჩვენ საკრებულო კომისიები და მთელი საკრებულო ერთად ვთქვით ყოველთვის და ეს ჩემი მიზანი არ ყოფილა, რომ ჩემი ფრაქციის თქვა და ჩემი პირადი გვარი გაჟღერებულიყო ამ შემთხვევაში. ხულოს საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილეს კონკრეტული ინიციატივების გახსენება უჭირს, თუმცა ფრაქციების მუშაობას ნაყოფიერს უწოდებს. საკრებულოს სამუშაოები აქვს გაწეული მათ და ვფიქრობ, რომ ის ანაზღაურება, რაც მათზე იხარჯება, შესაბამის ადეკვატურ პროდუქტიულობას იძლევა. შედარებით განსხვავებული სიტუაცია ბათუმის საკრებულოში. აქ ფრაქციებმა ინიციირების წესით 14 საკითხი განიხილეს, თუმცა მხოლოდ 2 გაიზიარეს. ხშირ შემთხვევაში, როცა ინიციირებას ვაკეთებ ბათუმის საკრებულოზე, მესმის, რომ ეს საკითხები ვერ გავა ბათუმის საკრებულოს დონეზე, იმიტომ რომ ქართული ოცნების წევრებს საკრებულოში არ ეყოფათ გამბედაობა ამ საკითხებზე მხარდაჭერისა, მაგრამ ეს არის ერთგვარი ფორმა, რომ საზოგადოებისთვის მნიშვნელოვანი საკითხები რაღაცა მაღლა იყოს აწეული და საკრებულოზე მოხდეს მათი გახსნა. სტატისტიკის მიუხედავად, ბათუმის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე და ფრაქცია რესპუბლიკელების წევრი და ფრაქციების მუშაობას მაინც დადებითად აფასებს. საკუთარი ფრაქციის დაბალაქტიობას კი ასე ხსნის. ჩვენ ქონდა კიდე მშენებლობის რეგულირების საკითხების მოგვარება, თუმცა უნდა გითხრათ, რომ ამ შემთხვევაში მანდამაინც დიდი ხარდაჭერა თვით არასამთავრობოების მხრიდანაც არ ქონია, რომ ეს ამ საკითხის ლობირება მომხდარიყო. მესამე სექტორის წარმომადგენლები ფრაქციის თავმჯდომარეებსა და წევრებს უფრო ეფექტური მუშაობისკენ მოუწოდებენ.